თბილისში მაცხოვრებელი ბედნიერი ოჯახი იყო, საკმაოდ წარმატებული კონსტანტინე ყანდარელი და ელენე საკალოვა. ბებია რუსი იყო ეროვნებით, თბილისში იყო დაბადებული და გაზრდილი. ერთმანეთი გაიცნეს მანქანათსამშენებლო ქარხანაში, სადაც ბაბუა იყო დირექტორი. Да, бебия мушаода канцелариаш. И гаицне сертманети да 1929 цел дакорцинден. Шеединат ორი შვილი, Иракли და Тина. Да ცხოვრობდნენ მელიკაზარიანცის სახლში, პირველ სადარბაზოში მეორე სართულზე. Ეს სახლი რუსთაველზე არის. Да, საბჭოთა პერიოდში, იცით თქვენ, აღლუმები, პარადები ძალიან აქტუალური იყო და 1 მაის ძალიან ბევრი ნათესავები მოდიოდნენ ხოლმე მათთან და ფანჯრიდან უყურებდნენ ამ პარადის მსვლელობას. Да, и მეორე დღეს ელოდნენ ასეთ სტუმრების დიდ რაოდენობას და ღამე უცებ დაადგნენ თავზე. Კავედეს თანამშრომლები და წაიყვანეს ბაბუა. Ეს იყო 1 მაისი 1927 წელი. Რამოდენიმე თვე დაქონდა მასთან ციხეში პერანგები, თეთრ პერანგებს ურეცხავდა. Акрахмалевда და მიქონდა მასთან და იქიდან ატანდნენ მის რაღაცა სისხლით დასრულ პერანგებს. Ერთ ჩვენიერ დღეს ასევე რომ მივიდა და მიიტანა ეს პერანგები გამოსაცვლელად, აღარ მიიღეს იმათმა და აი ეგეც დიდი ტრაგედია იყო, მოვიდა და თქვა რომ ალბათო ან მოკლესო ან რაღაცა დაემართაო, იმიტომ რომ აღარ გამოართვეს ის ამანათი, რომელიც მიუტანა თავის მეუღლეს. ბებია იცნობდა ბერიას და გადაწყვიტა მასთან მისვლა თავისი მეუღლის ამის გასაგებად. Და ამ შეხვედრიდან რო დაბრუნდა, საკმაოდ შეაგვიანდა თურმე და რო დაბრუნდა იქ მელიკაზარიანცის სახლში ეზოს მხარეს, ახლა ეს ნაწილი უყურებს მოედანს. Მანდ იყო დიდი აივანი და ამ აივანზე იყო ჰამაკი. Და ამ ჰამაკში ჩაჯდა თურმე და აი წარეთ ატირდა, რომ ვერაფერი ვერ უშველეო. Მოკლედ ბერიამ უარი უთხრა დახმარებაზე, რა. Ო დაიბარეს ენკავედეში, რომ მომზანდითო და ინფორმაციას მოგაწვდით თქვენ მეუღლეზეო. Ეს ხდებოდა 27 ოქტომბერს, მივიდა და თვითონაც დაიჭირეს და ჩასვეს ციხეში. Და ნუ ძალიან დიდი უბედურება იყო, იმიტომ რომ დარჩა სახლში ორი პატარა ბავშვი 6 წლის და 3 წლის, რომლებიც მოხუცი ბებიის ანაბარა დარჩნენ. ბებია გადაასახლეს ყაზახეთში 2 თებერვალს. Этапит წაიყვანეს მატარებელში, შეყრიდნენ უამრავ ქალებს და ერთი კვირა თუ რაღაც მიდიოდნენ ამ დანიშნულების ადგილამდე. Იქ რო ჩავიდნენ, აღმოჩნდა რომ არის სტეპი, ერთი ხე არისო, მხოლოდ დაბალი ბუჩქები და ბალახი, ტრიალი მინდვრები და ახლომახლო ყოფილა გერმანელების გაკეთებული შახტები და ამ გერმანელების აშენებული ბარაკები იყო ამ მუშებისთვის, სადაც ეს ქალები შეყარეს. აკმოლინსკი ლაგერ ჟონ იზმენიკოვ როძინ, სამშობლოს მოღალატეთა ცოლების ბანაკი. Თორმე ეს ქალები რო ჩაიყვანეს ამ ყაზახეთში და გაიყვანეს ამ სტეპში სამუშაოდ ლერწმის მოსაჭრელად, იყო საშინელი ყინვა. Маграм товле არისო, ყინვა იყო და ეს გაყინული ბალახი უნდა ამ გაყინული მიწიდან უნდა მოეთხარათ და ამოეძირკვათ და შორი ახლოს მუშაობდნენ ადგილობრივი მამაკაცები ყაზახები,
რომლებიც შორიდან უყურებდნენ ამ ქალებს და რაღაცა დასცინოდნენ. შეწუხდნენ ამაზე, დაიწყეს ტირილი თურმე, რომ რატო დაგვცინი თუ რა გინდა თუ ჩვენგან და ამათმა იცინეს და წავიდნენ. და სამხედროები, რომლებიც ამათ იყვებოდნენ გვერდზე, აი ხედავთო თქვენცო, აი ამათმაც კი დაინახეს, რომ თქვენ სამშობლოს გამყიდულები ხართო და თქვენ უარესი ზღირსები ხართო. ცოტა ხანში მოდიან ყაზახი ქალები და მოყავთ ბავშვები. და ეს ბავშვები იღებენ კენჭებს და ესურიან ამ ქალებს. ამაზე საერთოდ გადაირენ, კაი დაგვცინეს, ახლა ქვებს რაღაც გვესვრითო და ერთი ქალი დაცემულა, დავარდნილა ამ კენჭთან და რაღაცა სუნი უგრძნია და აუღია ეს კენჭი და რა აღმოჩნდა? კენჭი კი არ იყო, იყო გამხმარი ყველი, რომელიც მოუტანეს ამათმა და როგორც ქვები ისე ესროლეს, რომ იმ სამხედროებს არ წაერთმიათ მათთვის და ეს გამხმარი ყველი არის ძალიან კალორიული და დიდხანს ინახება. ამ პატიმრებმა მოაგროვეს ეს კენჭები და ძალიან დიდხანს ეყოთ ეს ყველი, რომ ეჭამათ, რომ არც აჭმელი ქონდათ იქ, არც ასმელი, არაფერი, ხო? ეს ბანაკი ძალიან ჩაკეტილი იყო, ამ ქალებს არ ჰქონდათ არანაირი ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ანუ 10 წელი იყვნენ ისე, რომ არც კი იცოდნენ, რომ მიმდინარეობდა მეორე მსოფლიო ომი. ომის შესახებ ამათმა გაიგეს უკვე როცა გაათავისუფლეს და 57 წელს უკვე ბანაკიდან რომ გამოვიდნენ, მოდიოდნენ ფეხით, ეხლა რა თქმა უნდა მანქანით არ მოემსახურებოდათ არავინ, სადგურამდე მატარებლები სადგურამდე უნდა მისულიყვნენ და ვიღაცა იქ მაცხოვრებელმა ყაზახმა შესთავაზა, მოკლედ თავისი ურმით რამოდენიმე ქალის წამოყვანა, ცხენით მიდიოდა სადგურისკენ და იქ ურემზე ეგდო რაღაცა გაზეთის ნაგლეჯი. და იმ გაზეთის ნაგლეჯს რო დაინახეს ამათმა და წაიკითხეს, აღმოჩნდა რომ ომი მიმდინარე, ძველი გაზეთი იყო, მაგრამ ნუ გადაირიენ, გაუკვირდათ ძალიან და ძალიან გადატვირთული იყო მატარებლები და ორი თვე მოდიოდა მოკლედ თბილისამდე და რო ჩამოვიდა დედა იყო უკვე 13 წლის და იცოდნენ, მოკლედ გააგებინა როგორღაც რომ მოდიოდა უკვე და გზაში იყო, მაგრამ როდის ჩამოვიდოდნენ არ იცოდა ეს ამბავი. და სკოლიდან რო დაბრუნდნენ დაძმა, სახლში დახვდა ძალიან ბევრი ხალხი, ნათესავები, მეზობლები და ერთი ქალი იყო უცნობი. და ბიძაჩემა იცნო მაინც დედა, იმიტომ რომ უფროსი იყო და ახსოვდა დედა და დედაჩემს კი მიხვდა რომ ეს არის, მაგრამ რაღაცა უხერხულობის გზნობა ქონდა მაინც და ძალიან მოერიდა რომ ისულიყო და ან ჩახუტებოდა და ბებია ძალიან ნაწყენი იყო რომ როგორ ვერ მიცნო და სიცოცხლის ბოლომდე იხსენებდა მაგას რომ აი თინამო ვერ მიცნო მეო ძალიან გულში მოკლედ დარდათ დარჩა ეს კიდე ბებიასი ეს ბებიას ჩემოდანი, ამით დადიოდა ხოლმე დასასვენებლად. აი ესა გვაქვს მაგისი მაგიდის გადასაფარებელი რაღაცა ესეთი ძველი. რაღაცა მისი პალტოს კამარი, ხალათის კამარი მისი, რა ვიცი ესენი. აღარ შემოგვჭა, ამდენი წელი გავიდა. ბებია გარდაიცვალა 85 წელს. აი როგორ შეიძლება. ეს უკვე ჩამოსულის თუ სანამ ეს ჩამოსულის, არა, სანამ წამოვიდა არაფერი არ დარჩა. ის წაიღეს ყველაფრის კონფისკაცია გააკეთეს. შეიძლება არ ნახო. არაფერი ძირფასი არ არის, უბრალოდ რაღაცა მისია და იქ ძალიან ბევრი ქალები იყვნენ თბილისიდან, საქართველოს სხვა რეგიონებიდან და წლების შემდეგ
მე კი პატარა ვიყავე, მაგრამ მახსოვს ეს ქალბატონები მოდიოდნენ ხოლმე ჩვენთან, ხშირად იკრიბებოდნენ ხოლმე ხან ერთთან, ხან მეორესთან და ისხდნენ ხოლმე ჩაის სვავდნენ და ეწეოდნენ და იხსენებდნენ თავის განვლილ ცხოვრებას იქ ყაზახეთში. ღიურები არაფერი არ აქვს დაწერილი, მიუხედავად იმისა, რომ კარგად წერდა და შეეძლო ამის გაკეთება. Убралот მე ვფიქრობ ძალიან ძიმე იყო მისთვის ამის გახსენება და ამიტომ რაღაცა თავს არიდებდა. თუმცა თავის სამსახურში, სადაც ბოლოს მუშაობდა პენსიაში გასვლამდე, ეს იყო ელექტრონიკის ინსტიტუტი, ჰქონდათ ეს რაღაც ლიტერატურული საღამო და ყველა თანამშრომელს შეეძლო მისი ნაწერი რაღაცა წარედგინა საკონკურსზე. Да ბებიამ ერთგვერდიანი ჩანახატი დაწერა. Ძალიან კარგად არის სიტუაციაც აღწერილი, რომ ისე ცხელოდაო, რომ ბალახის მოჭრას ვერ ვასწრებდითო, ძალიან სწრაფად ხმებოდაო და მთელი ამოცანა ის იყო, რომ სანამ ნედლი იყო ბალახი, მანამ უნდა მოეჭრათ და აი როგორ ხელში რო გრძნობენ, როგორ ხმება ეს ბალახი და როგორ აი ზერო დაუნდობლად ყველაფერს წვავს გარშემო და ნუ აუტანელი სიცხე და გაუსაძლისი მდგომარეობა და როგორ რაღაცა ხეობისკენ სადღაც გააგრძელებს გზას თითქოს და იქ აღმოჩნდება პატარა ოაზისი გამწვანებული ბალახით და ამ ბალახში ერთი ყვავილით, რომელიც სრულიად განაცვიფრებს მას და გაახსენებს საქართველოს, მის საყვარელ სამშობლოს და როგორ ერთი წუთი მცდელობაც გააზრებას კი ექნება იმის, რომ იქნებ მოვწყვიტო და წავიღო ეს ყვავილი, მაგრამ ბოლოს მაინც უარს ამბობს ამის მოწყვეტაზე და სხვისთვისაც, რომ ეს იმედის და რაღაცა ცხოვრების გაგრძელების რაღაცა მანიშნებელი იყოს, ტოვებს ამ ყვავილს იმ ოაზისში და როგორ ბრუნდება უკან. 56 წელს როცა დაიწყო რეაბილიტაციები, მაშინ მიიღო ეს წერილი რეაბილიტაციის, სადაც ეწერა, რომ თვითონაც მასზე ცალკე წერილი მოვიდა მეუღლეზეც, რომ განიხილა სასამართლომ თავიდან ამ მეუღლის საქმე და ცნეს უდანაშაულოდ და რეაბილიტირებულია პასმერტნა, ანუ სიკვდილის შემდეგ რეაბილიტირებულია. Ну ეს ნიშნავდა უკვე, რომ ცოცხალი არ არის, თუმცა მანამდე სულ ჟეროდა, რომ მისი მეუღლე სადღაც არის და ცოცხალია და როდესმე დაბრუნდება. მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ მოხდა.